საარჩევნო ადმინისტრაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლებს 21 ოქტომბრის არჩევნებისთვის სხვადასხვა სერვისს სთავაზობს. ფიზიკური შეზღუდვის მქონე ამომრჩევლებს ადაპტირებულ უბნებზე ხმის მიცემის სპეციალურ კაბინას. უსინათლო ამომრჩევლებს ბიულეტენის შესავსებ ჩარჩო ფორმას. მცირე მხედველ ამომრჩევლებს გამადიდებელ ლინზას. ყრუს მენადაქვეითებულ და მხარდაჭერის მიმღებ ამომრჩევლებს ხმის მიცემის პროცედურების ამსახველ პოსტერს. უსინათლო და მცირე მხედველი პირებისთვის ცესკოს ვებგვერდი ადაპტირებულია. პროდას მენადაქვეითებულ პირებს ინფორმაციის მიღება ცესკოს სატელეფონო ცენტრში ვიდეოზარის განხორციელებით შეუძლია. საუბნო საარჩევნო კომისიების 57000-ზე მეტი წევრი გადის სწავლებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლებთან საუბრის ეტიკეტისა და ქცევის ნორმების შესახებ. ცესკო, დემოკრატიის სერვისი.